ვაიმე ანასტასია, შენზე ისეთი ნაწყენი ვარ, რომ არ ვიცი რა. ნაწყენი რატო ხარ? ვითო არ ახსოვს. და გავიწყდა რომ მითხარი, ჩემთვის არაფერი გაიკეთებია არასდროსო? როდის გითხარი ეგ, საერთოდ არ მახსოვს. კი ბატონო, ნუ გახსოვს, მე ეგ მთელი ჩემი ცხოვრება არ დამავიწყდება. ხო დედა. რა ვიცი, აბა შენი შვილი რო გეტყვის, არაფერი გაიკეთებია არასოდეს ჩემთვისო, როგორ ვიქნები. კაი, გადმოგირეკავ საღამოს რა. გე, გუშინ წინ ანასტასიამ მეც მითხრა ცუდი რაღაცა. ამაზე უარესი რა გითხრაო, მარიკო? რა და ეზოში ჩავდიოდი და ყველას დებილი ეგონებიო ასე მითხრა. მან რაც მთავარი იყო იმას არ ამბობ. მზის სათვალეებით რო ჩადიოდი კოკის პირველ წვიმაში. ინგა. მოდი ილია, მოდი აქეთ ვართ. აბა როგორ ხართ? რა ვიცი, აბა ნაწყენი ვარ ამ ქალბატონზე. რა.